მეგობრებო, მე ვარ ლარი, გებრძანდით მაგ ვიდეოთი. დღეს ვითამაშებთ Steal Brainrot და ვნახავთ ორი სეკრეტი მთელ ზონიდან. ბიციკლეტა აღარ მყავს, მაგრამ სამაგიერო თუ მყავს. აი ეს ორი სეკრეტი. ტრალალელიტოსი და ზომბი ტრალალა. მაგრამ ტრალალელიტოსი გვჭირდება ბოლო რებირთზე და რა თქმა უნდა ეს ჯობი ჯობიტოსი. აპარა. რა თქმა უნდა ეხლა ანუ ლოს ჯობის გარეშე არ შეგვიძლია. რამე გამოვიდა? აი ეს ბოლოში 6-7-ი უნდა და თან ლოსი. 6-7-ზე ძვირი რადგანა უნდა გავაკეთო ბარბო. მაგრამ კი მილიონჯერ აი ვისაც 6-7 გეყოლება თამაში ჩაგდეთ. ჩემ. აქ ფამფასები დააკლეს რებირთებს, თურმე 800 მილიარდი გვინდა. რომ რებირთი გავაკეთოთ, ადრე ტრილიონი იყო. ტრილიონის მერე კვადრილიონი, მერე ქვინტრილიონი. მალე ქვინტრილიონებზე გადავალთ. ოხ, მოხდა. და ეს ლოს ტრალალელიტოსი, აი ეს ორი სეკრეტი, ანუ სამი რებირთი უნდა გავაკეთო, რომ აი ეს ორი სეკრეტი, აი აქ რო დავალაგო, სამი ადგილი მექნება და სამ სეკრეტს დავალაგო. და თუ არა, ბომბარდინო! რებირთისთვის მინდა! აი ვღადავ, არ მინდა. წამოდის. რამე სპინი არ მაქვს. ეუ. აგერ დროს შევხედოთ. აუ, ესენი პირველი რატომ არა? რა ვიცი ხალხო. დღეს 12 საათზე ადმინ აბიუსია და გელოდებით ყველას და ეს არის. ეხლა ჩემი მეგობრის პრივეიტი, ვინცაც გყავთ დამატებული, შემოდით და ვითამაშოთ ერთად. მაგრამ არა მახილოთ სეკრეტები. ჩემთვისაც ცოტა მყავს. თრუიქ თრაკ ბამბალაბო თრუიქ თრაკ. აი ეს მინდა, აი ერთი ეს სპაიდერინი. სანამ პინგვინო, ავოკადინი გოფ ავოკადინი გოფ და შევქრაბაკადაბრა. ამ ბრეინოს გოდის რა უნდა? ის 8 მილიონიან კაცო ქომ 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 სახური. ავოკადინი გუფო წეღან გამოვიდა. აი ეს ლოს ბომბინიტოს აი ტაკოს ეფექტი რომ მაქვს აი მაგიტო ვყიდვობ, ისე არ გავყიდიდი. ლოსი რადგანაა აი მაგიტო ავოკადინი გუფო ეს არის? ავოკადინი აი ეს ანტილოპინია. რომელია აბა ვნახოთ. ეპიკია? აი ეს ავქადინი გუფო ეს მანგოსავით რომ აი ეგ გვინდა. და რამდენი გვინდა ეგეთი? ორი ცალი და ერთი შეფი გვინდა. მაგდენი ადგილი არ მაქვს. რაღაცა ბრეინროტების გაყიდვა მომიწევს. ერთ ორ კალეროს გავყიდი ხა. ჩვეულებრივ გავყიდი და დაიმონდს ორ კალეროს დავიტოვებ. რა თქმა უნდა მას ვერ გავყიდი, ფასი ცოტა აქვს, მაგრამ ეს ვერ გავყიდი, იმიტომ რომ რებირთის ეს დამჭირდება მერე. ბორბალოლი რამაში ეს რა ლოს რა უნდა მას? Not my hot boy. ოი რა ძვირია, რა სხვა კაი უნდა იყოს ეს. ეს კიდე ეს ნუბუბა 35000-იანი არავის არ უნდა. ნუ ეხა ვინც დამწყები ხართ, შეიძლება კარგი იყოს. ეს ვინაა? ეს ახალია? აუ, აუ, რა ეს ახალი? მოდი ვნახოთ ეხლა აქ რა ხდება. ის რაღაც აი აქ აქედან ამოვაგდე, თევზაობიდან ამოვაგდე სუპერ ბრეინ ორი სეკრეტი. ესე ვუყურებდი თურმე გრაიფრუსის ცალს და ერთი გრაიფრუსი რა იქნება მეთქი და ბოლოში ბოლოში არის ყველაზე მეტად ვინც მინდა და აი ეს მინდა, აი ეს. ბოლოს ისა რაღაცა რკალი ერორ ხაირში რომ აი ეგ მინდა ძალიან. არა რამზე ცოტა ისეთია, მაგრამ მაინც ინდექსებში არ მყავს. ინდექსისთვის ვიყიდოთ. Noobini Pizzanini. ეს ჩემ მეორე აკაუნტზე მინდა რებირთისთვის დავაჭერო. აა ადგილი აღარ. ის ნუბინი პიცანინი გავყიდოთ. ცოტა არის. ლერილი პიცინი. ხუმრობა იქით იყოს ახლა რებირთისა მინდა ვკეტე. თუ ვის რომელი არა დაიცადე ერთი ვნახავ მერე. Tetete Saur. მერე ვნახავ ერთი მահლა მინდა თუ არა. და ფრეგოც მინდა. არა, ფრეგო კამელონ და არ არის მეგობრებო, გეცოდინებათ ჩვენს არხზე რომ მოდი არა მე არ ვთამაშობ მაინც ამ აკაუნტს. მაშინ მე ტეტეტე არ გვინდა. ამ აკაუნტით მაშინ მე არ ვთამაშობ და მაშინ ფრეგო გვინდა. ფრეგო არ წახვიდე. რატომ წავიდა? აი ეს აი ხალხო თუ იცოდით ეს ვიყიდეთ და ეს ამ ბრეინროტის ისტორიას მოგიყვებით. Strawberrelli Flamingelli. სახელი სტროუბერი ელეფენტის აქვს და საიდან მოვიდა თიდია რომ სტროუბერი ელეფანტი გამოიგონეს. აი ამ ლეჯენდარი ბრეინროტიდან მარწყვისაც, ანუ მარწყვისაც არის და რაღაცა ეფექტები ազდის მარწვის. და მაქედან გამოიგონეს სტროუბერი ელეფანტი. წესით ეს უნდა იყოს სეკრეტი, მაგრამ ლეჯენდარია. სემ. პასუხი სემი. პასუხი გამეცი სემმა კითხვაზე. აი ხა მოვაცილოთ რაც გვინდა. მეგობრებო, გემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.